კალ მოჭადრაკეთა ევროპის პირადი ჩემპიონატი ჩახში ჩატარდება. კონტინენტის რიგით მეთექვსმეტე პირველობა შვეიცარიული სისტემით 11 ტურად გაიმართება. გამარჯვებულები 31 მაისს გამოვლინდებიან ასპარეზობაში 19 ქვეყნის 100 მოჭადრაკე მიიღებს მონაწილეობას ჩემპიონატის საპრიზო ფონდი 60000 ევროს შეადგენს. ძალიან მნიშვნელოვანია რომ საქართველოს მას მიძოს უკვე მესამე წუთად პატერი საქართველოს უმას მიძოს ევროპის ჩემპიონატს ვფიქრობ რომ ამ რანგის ტურნირები ერთისხრივ სპორტის სამსახეობის პოპულარიზაციას უწყობს ხელს და მეორისხრივ თვითონ ქვეყნის პოპულარიზაციას ერთნაირად მნიშვნელოვანია ეს ქვეყნისთვისაც სპორტისთვისაც მე ვერ ვიტყვი რომელიმე რანგის შეჯიბრებას რომელიც ბათუმს არ ჩაუტარებია და რაც ყველაზე მთავარი იყო ჩვენთვის დღევანდელ სიტუაციაში კიდე რომ ბათუმი ჩაატარებს ყველაზე გრანდიოზულ ეს იქნება 2018 წლის ოლიმპიადა.